სალამი. დიდი მადლობა ჩვენი გრძნობების გაზიარებისთვის, ამ ატმოსფეროსთვის, რომელიც ახლა აქ ტრიალებს. და კიდე მინდა ერთი სიმღერა ვიმღერო. და მინდა ეს სიმღერა ვიმღერო ქალაბიჭებისთვის. უფრო სწორად მათი სახელით. მათთვის, ვინც ბაზრის მიღმა დარჩა და გრანტის მიღმაც. მათთვის, ვისაც ბანკის ვალები ჯერ კიდევ აქვს, ვინც მთავრობამ მოატყუა, პოლიციამ ღირსება აჰყარა და არასამთავრობოებივიც ვერ დაიცავენ აწი. მატრაკვეცებისთვის მინდა ვიმღერო. სხვა გზა არ დარჩენიათ საკუთარი მოუქნელობის გადასაფარად და ამიტომ. უამბიციოებისთვის, უმუშევრებისთვის, ღარიბებისთვის და გარიყულებისთვის. ამ სიმღერას უმართავებისთვის ვტირი. უმართავებისთვის და მართულებისთვის. მათთვის, ვისაც თავი გადაპარსული აქვს და საკუთარი თმებით ჯვარი ერთხელ მაინც შეუკრავს. ამ სიმღერას იმათთვისაც ვტირი, ვინც ჩემოდანს ალაგებს იძულებით ამ პოლიტიკის გამო, ვინც უკვე დატოვა ერთი ჩემოდნით ქვეყანა და ვაშლოვანი ენატრება. მარი ყანჩაველი ენატრება, მაჩელი, იულია გოდერა, კოი აფაქიძე, ნუკრი, გვანცა ტრანსი ენატრება, ქართულ ენაზე ლაპარაკი ენატრება. წარმოგიდგენიათ რა რთულია ქართულის გარეშე ცხოვრება. მათი სახელით ვმღერი, ვინც ჩაცმა არ იცის. ვინც არ იცის როგორ მოიქცეს ბარებში და ჩემსავით უხერხულად იზუტება დახლის განაპირას, ვისაც ჩემსავით საკუთარი გენიტალიების სუნი უყვარს და რცხვენია, ვინც ღრმა მინეტით იხრჩობოდა და მიშველების ნაცვლად ჩუმად გადაუღეს და გამოუქვეყნეს მერე. იმათთვის ვიმღერებ, ვინც ნაბოზარ მეზობელს აივნიდან გადააფურთხებს და სასწრაფოდ შევარდება სახლში მერე. იმათთვისაც ვიმღერებ აუცილებლად, ვისაც კიდია აუდგებათ თუ არა მათზე, ან არ კიდია და ასე გვაჩვენებს თავს. ფარული მეტრაკეებისთვის ვიმღერებ. ასე უწოდებენ საკუთარ თავს. მათთვის ვიმღერებ, რადგან მათ უწევთ ყველაზე ხშირად გარე წრების სადღე გრძელოებს ფეხზე წამოუდგნენ და სხვაგვარად არ შეუძლიათ. მღერი იმათი სახელით, ვისაც კუჭი ტკივა და მყრალი სიმყრალის დასაფარად პირზე ხელს იფარებს. თავისუფლად ამოუშვით მყრალი იავნანებო დებო ჩვენი მარტოობაა დასაძინებელი. ბოზებისთვის მღერი, ნაბოზრებისთვის, იმათთვის, ვისაც უნდოდა ქალად დაბადებულიყო და ქალებს, რომლებიც დაიღალენ ქალობით. დებო, იმედი არ დაკარგოთ. ჩვენი ტურფა დღეები უსათულოდ გვიპოვიან, ვიცი. ვიცი, გზაში არიან ისინი. წაგებისთვის ვტირი. ჩემი წაგებული სიყვარულისთვის და მარტოობისთვის. მარტოობისთვის და მარტოსულობისთვის. იმათთვის, ვინც ოცნებობს ლიპოსაქციაზე, ცხვირის მონგრევაზე, ნიკაპის მონგრევაზე, ვისაც სხეული ხშირი, მუქი და შავი თმით აქვს დაფარული და ეპილაციის ფული არ აქვს, მაგრამ რომც ჰქონდეს, ეპილაციაში არ დახარჯავდა და ჩვენთან დათრებოდა იმ ფულით. ვირჟინი დეპანტისთვის მღერი. იმისთვის, ვინც უხეშია და ხმაურიანია, ვინც გამოამწყვდიეს, რომ დათრგუნონ და დედა მოუტყნან და მაინც ჯერა რომ გადარჩება. ვისაც თავის თავის დასაცავად საკუთარი თავის გარდა არავისი იმედი არ აქვს, ვისაც არც ბრძოლის შინი აქვს და არც დიდი აბია, ვინც თავს ვერ აკონტროლებს ორი ბოთლი ლუდის დალევის შემდეგ, იმათთან ვიმღეროთ დებო, იმათთან, ვინც გამუდმებით ლუქუნებს და ფეხზე ჰკიდია, რომ ქალალას დაუძახებენ. ჩემ სიმღერას ვინ გაიგებს, რისთვის ვტირი მე? მოძღალებას ვინც გაიღებს, მისი ჭირიმე. გაზაფხულის ვარდი შენ ხარ, ედემს რგული ხარ. ამ სოფელში მაჩვენების მთა იგული ხარ. შენ ჩემო თურფელ, ჩემო ლამაზო და ჩაგრულს მომეცი ხელი, ჩემო იმედო. ჩემ სიმღერას ვინ გაიგებს, მისი ჭირიმე, მოწყალებას ვინც გაიღებს, მისი ჭირიმე. გაზაფხულის ვარდი შენ ხარ, ედემს რგული ხარ. ამ სოფელში მოჩვენების თაიგული ხარ. შენ, შენ ჩემო ტურფავ, შენ ჩემო ლამაზო და ჩაგრულს მომეცი ხელი, ჩემო იმედო. შენ ჩემო ლამაზო და ჩაგრულს მომეცი ხელი, ჩემო იმედო. ქანდაკების უკან გამხდარ ხარ მსმენი. ცეცხლსასი გამახვიე რატომ მაწვალებ? მშვიდი წყნარი გული გქონდა რად გახდი ურში? ვისმა ენამ შეგაძულა შენ յეთიმ გურში? შენ ჩემო ტურფავ, შენ ჩემო ლამაზო და ჩაგრულს მომეცი ხელი, ჩემო იმედო. შენ ჩემო ლამაზო და ჩაგრულს მომეცი ხელი, ჩემო იმედო..